Kasoli kulis mitzorosim tavrobis shodomam qiris ganmalobashi meoret chatarda da ministerta kabinetma 2023 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტზე იმსჯელოდა მისი პირველი ვარიანტი განსახილველად საქართველოს პარლამენტს გადაუგზავნა. პრემიერ-მინისტრმა მთავრობის შეხვედრის დაწყებამდე თქვა, რომ მომავალი წლის ბიუჯეტი საკმაოდ კონსერვატიულად დაიგეგმა. ბიუჯეტის პროექტის განმარტებით ბარათში კი, რომელიც ფინანსთა სამინისტროს ვებგვერდზე მოგვიანებით გამოქვეყნდა, აღნიშნულია, რომ 2023 წლისთვის ძირითადი მაკროეკონომიკური მაჩვენებლები კვლავ შედარებით კონსერვატიულად არის დაგეგმილი და ფისკალური კონსოლიდაცია გრძელდება. ამაში იგულისხმება მათ შორის ის, რომ რეალური ეკონომიკური ზრდა 5%-ის ფარგლებში არის გეგმაში. ეს მაჩვენებელი საშუალოვადიან პერიოდში შენარჩუნდება, აღნიშნულია განმარტებით ბარათში. ამავე დოკუმენტში მითითებული არის, რომ მთლიანი და პროდუქტის დეფლატორის პროგნოზი ასევე 5% შეადგენს, ხოლო შემდგომ წლებში 3%-ის ფარგლებშია პროგნოზირებული. ნომინალური მშპ-ის პროგნოზი 79 მილიარდ 600 მილიონი ლარის ოდენობით არის განსაზღვრული. ერთსულ მოსახლეზე დაანგარიშებული მთლიანი შიდა პროდუქტი კი თითქმის 7500 დოლარს უტოლდება. 2026 წლისათვის ნომინალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა 101 მილიარდ ლარამდეა ნავარაუდევი, რაც ერთსულ მოსახლეზე გადაანგარიშებით 9500 დოლარს გადააჭარბებს. ნაერთი ბიუჯეტის საგადასახადო შემოსავლები კი 18.5 მილიარდი ლარის ოდენობით განისაზღვრება, რაც მთლიანი შიდა პროდუქტის 23.2%-ია. ნაერთი ბიუჯეტის დეფიციტი მთლიანი შიდა პროდუქტის 2.8% შეადგენს. ბიუჯეტის პროექტის თანახმად და მთავრობის ბალის მაჩვენებელი მშპ-ის 29%-ის ფარგლებშია. სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის მიხედვით ამ მაჩვენებლების ფარგლებში მომავალი წლის ნაერთი ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი ჯამურად იქნება 24 მილიარდ 300 მილიონი ლარი. დოკუმენტში აღნიშნულია ისიც, რომ ეს იძლევა საშუალებას ბიუჯეტმა სრულყოფილად უპასუხოს ქვეყნის ძირითად გამოწვევებს. შესაბამისად, სამინისტროების მიხედვით ბიუჯეტი თავდაცვის შინაგან საქმეთა და უსაფრთხოების სამსახურს, ასევე ჯანდაცვის და განათლების სამინისტროებს გაეზრდებათ. განმარტებით ბარათში წერია, რომ ფისკალური კონსოლიდაციისა და ამ მიმართულებებზე დაფინანსებების სოლიდური ზრდის მიუხედავად, მომავალ წელს მნიშვნელოვანი თანხებია ასევე გათვალისწინებული ეკონომიკის ზრდის ხელშესაწყობად. ნაერთი ბიუჯეტიდან ინფრასტრუქტურის განვითარებაზე 6 მილიარდ ლარზე მეტი მიმართება, რაც საგზაო ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას 1.7 მილიონ ლარზე მეტი, მათ შორის ჩქაროსნული მაგისტრალების მშენებლობას, რომლის ხარჯიც 1.2 მილიონ ლარზე მეტი იქნება და მუნიციპალური ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას ამ შემთხვევაში ხარჯი 2.1 მილიონ ლარზე მეტია გათვალისწინებული. რაც შეეხება წყალმომარაგების და წყალარინების სექტორის გაუმჯობესებას, ამ შემთხვევაში სახელმწიფოს გეგმის მიხედვით 520 მილიონი ლარი უნდა დაიხარჯოს დაახლოებით, საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურაზე კი მომავალ წელს 450 მილიონ ლარამდე თანხას დავხარჯავთ. რეგიონების გაზიფიცირებისათვის 80 მილიონი ლარი იქნება ხარჯვაში, სოფლის მეურნეობის გავითარებაზე კი 590 მილიონ ლარზე მეტი. მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშესაწყობად 260 მილიონი ლარია ბიუჯეტის პროექტში ასევე გათვალისწინებული. ნაერთი ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი ჯამურად, როგორც გითხარით, 24 მილიარდ 300 მილიონი ლარია. ბიუჯეტის განმარტებით ბარათში კი წერია, რომ ეს იძლევა საშუალებას ბიუჯეტმა სრულყოფილად უპასუხოს ქვეყნის ძირითად გამოწვევებს. ახლა რაც შეეხება ძირითად გამოწვევებს და რა განსაზღვრა მთავრობამ ძირითად გამოწვევებად, რომელსაც მოახმარს თანხებს ბიუჯეტიდან. სამინისტროების მიხედვით ბიუჯეტი თავდაცვის შინაგან საქმეთა, ჯანდაცვის და განათლების სამინისტროების შემთხვევაში იქნება გაზრდილი ხარჯით წარმოდგენილი. ბიუჯეტის პირველადი პროექტით, რომლის განხილვასაც პარლამენტში უახლოეს დღეებში დაიწყებენ, სახელმწიფო ბიუჯეტის ასიგნებების მოცულობა არის 21 მილიარდ 154 მილიონი ლარი. ეს წელს დამტკიცებულ გეგმასთან შედარებით არის 1 მილიარდ 983 მილიონი ლარით და 2022 წელს დაგეგმილ ბიუჯეტის წრეების პროექტთან შედარებით 1 მილიარდ 475 მილიონი ლარით გაზრდილი მაჩვენებელი. რაც შეეხება სამინისტროებისათვის თანხების განაწილებას, ყველაზე მეტი მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტის მიხედვით კვლავ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს ასიგნებებზეა გაწერილი 6 მილიარდ 798 მილიონი ლარი. ეს თანხა წელს დამტკიცებულ გეგმასთან შედარებით 771 მილიონ 100 000 ლარით კიდევ მეტია. ასიგნებების ფარგლებში გათვალისწინებულია შემდეგი მიმართულებებით ხარჯები. მოსახლეობის სოციალურ დაცვაზე ბიუჯეტის არსებული პროექტი 4 მილიარდ 813 მილიონ ლარს ითვალისწინებს. ეს წელს დამტკიცებულ გეგმასთან შედარებით არის 792 მილიონ 700 000 ლარით გაზრდილი მაჩვენებელი. მათ შორის საპენსიო უზრუნველყოფაზე დაიხარჯება 3 მილიარდ 379 მილიონი ლარი. აქ ზრდა გვაქვს 494 მილიონ ლარამდე დაახლოებით.
ეს სხვათაშორის გამოწვეულია მათ შორის იმითაც, რომ საპენსიო ასაკის მოსახლეობისათვის სახელმწიფო პენსიის შესახებ საქართველოს კანონით გათვალისწინებული სახელმწიფო პენსიის ზრდის ინდექსაციის წესის შესაბამისად ეკონომიკურ პარამეტრებზე დაყრდნობით პენსიის გადაანგარიშებით მოხდება პენსიის ზრდა. ამ კანონის მიხედვით 70 წლამდე პირთა პენსია უნდა გაიზარდოს ბოლო 12 თვის ინფლაციის საშუალო მაჩვენებლით, მაგრამ არანაკლებ 20 ლარის ზოდენებით. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მიერ სექტემბერში გამოქვეყნებული მონაცემების მიხედვით კი ბოლო 12 თვის საშუალო ინფლაცია არის 12.7%. ხო და ამაჩვენებლით პენსიის ზრდა გათვალისწინებულია დაახლოებით 35 ლარის ზოდენობით და 2023 წლის იანვრიდან 295 ლარი იქნება პენსია. ამავე კანონის მიხედვით 70 წლის და მეტი ასაკის პირთათვის პენსია ბოლო 12 თვის საშუალო ინფლაციის და ბოლო 6 კვარტლის ფრიანიში და პროდუქტის რეალური ზრდის მაჩვენებლის საშუალო არითმეტიკულის 80%-ის ჯამით უნდა გაიზარდოს. ასეთი არის ფორმულა კანონით განსაზღვრული და პენსიის ზრდა შესაბამისად გათვალისწინებულია 65 ლარით. მისი მოცულობა კი მომავალი წლის იანვრიდან იქნება 70 წლის და უფრო მეტი ასაკის მქონე მოქალაქეებისათვის 365 ლარის ოდენობით განსაზღვრული. მაღალმთიან დასახლებებში მცხოვრები პენსიონერებისათვის კი კანონით განსაზღვრული დანამატების გათვალისწინებით 70 წლამდე პირთა პენსია 354 ლარი და 70 წლის და მეტი ასაკის პირთა პენსია 428 ლარი იქნება. პენსიის ზრდის შესაბამისად იზრდება სახელმწიფო კომპენსაციის მიმღებ პირთა კომპენსაციებიც, რომელთა კომპენსაციის დაანგარიშებაც სახელმწიფოს პენსიის ოდენობასთან არის დაკავშირებული და ის არ უნდა აჭარბებდეს კანონმდებლობით დადგენილ ზედა ზღვარს. მოსახლეობის მიზნობრივი ჯგუფის სოციალური დახმარებისათვის ბიუჯეტის პროექტში 1.275 მილიონი ლარია გათვალისწინებული და აქ ზრდა გვაქვს 274 მილიონი ლარით წლევანდელთან შედარებით. ზრდა კი მათ შორის დაკავშირებული არის 1 ივნისიდან სოციალურ დაუცველი ბავშვების დახმარების 100 ლარიდან 150 ლარამდე ზრდასთან. სოციალური შეღავათები კი მაღალმთიან დასახლებაში 85 მილიონი ლარით იქნება დაფინანსებული. პენსიის ზრდის შესაბამისად იზრდება საპენსიო დანამატის მოცულობაც. სოციალური რეაბილიტაციისა და ბავშვზე ზრუნვის პროგრამის დაფინანსებისათვის 14 მილიონ 400 000 ლარი გაიზრდება დანახარჯი და ის 66 მილიონ ლარს აღემატება მომავალი წლის გეგმის მიხედვით. მოსახლეობის ჯანმრთელობის დაცვისთვის სახელმწიფო ბიუჯეტში 1.499 მილიონი ლარია გათვალისწინებული, მათ შორის საყოველთაო ჯანდაცვის დაფინანსების წილი არის 850 მილიონი ლარი, ხოლო ახალი კორონავირუსული დაავადების COVID-19-ის მართვისთვის გამოყოფილი იქნება 120 მილიონი ლარი და აქედან 55 მილიონ ლარზე მეტი გათვალისწინებულია ევროპის საინვესტიციო ბანკის მიერ გამოყოფილი რესურსების ფარგლებში ჯანდაცვის ინფრასტრუქტურის გასაუმჯობესებლად, ძირითადად ინფექციური საავადმყოფოს აღჭურვა იგულისხმება ამ ნაწილში. პროგრამის ფარგლებში ასევე გათვალისწინებულია სასწრაფოს დახმარების სამსახურის პერსონალის ხელფასების 10%-იანი ზრდა მომავალ წელს, ხოლო სოფლის ექიმებისა და ექთნების ანაზღაურების 100 ლარით გაზრდა. სამედიცინო დაწესებულებათა რეაბილიტაცია და აღჭურვა 22 მილიონ 100 000 ლარით იქნება დაფინანსებული მომავალ წლის ბიუჯეტის პროექტის მიხედვით. შრომის და დასაქმების სისტემის რეფორმის პროგრამა კი 90 მილიონ 300 000 ლარიან ხარჯს მოითხოვს, მათ შორის საზოგადოებრივ სამუშაოებზე დასაქმების ხელშეწყობის მიზნით გათვალისწინებული არის 80 მილიონ ლარამდე. იზოლებით გადაადგილებულ პირთა და მიგრანტთა ხელშეწყობა დაახლოებით 267 მილიონ 700 000 ლარი დაუჭდება 2023-ში ბიუჯეტს და პროექტის დაფინანსება 2.6-მდე გაიზარდა და ამ თანხის ფარგლებში გათვალისწინებულია დაახლოებით 7000 ბინაზე გათვლილი საცხოვრებელი კომპლექსების მშენებლობის დაწყება. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს დაფინანსებას რაც შეეხება, აქ თვლიან სამინისტროსთვის 1.978 მილიონი ლარი და კიდევ უფრო მეტია და ოდნავ მეტია განსაზღვრული, რაც წელს დაამტკიცებულ ასიგნებებს დაახლოებით 294 მილიონი ლარით აღემატება. მათ შორის თანხები ძირითადად ისეთი პროგრამების განხორციელებაზე იქნება მიმართული, როგორიც არის სკოლამდელი და ზოგადი განათლება 1.293 მილიონი ლარი, რაც წინა წელს დაამტკიცებულ ასიგნებებთან შედარებით დაახლოებით არის 126 მილიონი ლარით გაზრდილი მაჩვენებელი. ამ თანხის ფარგლებში ასევე გათვალისწინებულია საჯარო სკოლების მასწავლებელთა დანამატები და მანდატურთა ანაზღაურების ზრდა 125 ლარით, ხოლო ადმინისტრაციულ-ტექნიკური პერსონალის ხელფასების გაზრდა 10%-ით არის გეგმაში. პროფესიულ განათლებაზე 87 მილიონ 400 000 ლარი დაიხარჯება და გამოყოფილი ასიგნებების ფარგლებში გათვალისწინებულია მასწავლებელთა საათობრივი ანაზღაურების ზრდა 15-დან 18 ლარამდე.
უმაღლეს განათლებას რაც შეეხება 148.8 მილიონი ლარი მოხმარდება ბიუჯეტიდან მეცნიერებისა და სამეცნიერო კვლევების ხელშეწყობისათვის 75 მილიონ 800 000 ლარი დაიხარჯება და გამოყოფილი დაფინანსების ფარგლებში აქაც გათვალისწინებული არის სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტებში დასაქმებულთა ხელფასების 10%-იანი ზრდა ინკლუზიური განათლების შემთხვევაში 42 მილიონ 600 000 ლარის ხარჯი და პროგრამის ფარგლებში მასწავლებლების ანალოგიურად გათვალისწინებულია სპეცმასწავლებლების ანაზღაურების 125 ლარით გაზრდა. ინფრასტრუქტურის განვითარებაზე განათლების მიმართულებით 229 მილიონ ლარამდე დაიხარჯება და მათ შორის კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს დაფინანსება 401 მილიონ 200 000 ლარით იქნება განსაზღვრული და ეს თანხები ძირითადად ისეთ პროგრამებზე იქნება გადანაწილებული, როგორიც არის სახელოვნებო და სასპორტო სფეროში უმაღლესი განათლება, აქ ხარჯი 17 მილიონ 200 000 ლარია. ინფრასტრუქტურის განვითარებაზე კი 44 მილიონი ლარია განსაზღვრული. სახელოვნებო და სასპორტო დაწესებულებების ხელშეწყობისათვის ბიუჯეტის პროექტი 12 მილიონ 100 000 ლარის ხარჯს ითვალისწინებს, კულტურის განვითარების ხელშეწყობაზე კი 99 მილიონი ლარი იქნება გამოყოფილი. კულტურული მემკვიდრეობის დაცვისთვის და სამუზეუმო სისტემების უზრუნველყოფისათვის მომავალ წელს ბიუჯეტის პირველადი პროექტის მიხედვით სახელმწიფო 38 მილიონ 800 000 ლარს დახარჯავს. მასობრივი და მაღალი მიღწევების სპორტის განვითარება პოპულარიზაციაში კი ხარჯი 152 მილიონ ლარამდეა გათვლილი. კულტურის და სპორტის მოღვაწეთა სოციალური დაცვისა და ხელშეწყობის ღონისძიებებზე კი დაახლოებით 23.5 მილიონი ლარი. ახალგაზრდობის ხელშეწყობაზე 5 მილიონ 900 000 ლარამდე დაიხარჯება. გამოყოფილი ასიგნებების ფარგლებში გათვალისწინებულია სისტემაში დასაქმებულთა ხელფასების 10%-იანი ზრდა. კიდევ ერთი სამინისტრო, რომელსაც ასევე მომავალ წელს გაეზრდება ხარჯები, ეს იქნება რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო და მისი დაფინანსება 2 მილიარდ 976 მილიონი ლარით არის განსაზღვრული, მათ შორის საბიუჯეტო სახსრების ნაწილში 1 მილიარდ 543 მილიონი ლარია გათვალისწინებული და გრანტებში 13 მილიონ 900 000 ლარამდე, კრედიტებში კი 1 მილიარდ 419 მილიონი ლარი დაახლოებით. ძირითადი პროგრამების მიხედვით ასიგნებები განისაზღვრა ასეთი რაოდენობით. საგზაო ინფრასტრუქტურის გაუმჯობესების ღონისძიებებზე 1 მილიარდ 894 მილიონ ლარს დავხარჯებთ. მათ შორის ხარჯი გათვალისწინებულია ჩქაროსნული მაგისტრალების მშენებლობისათვის 1 მილიარდ 231 მილიონი ლარის ოდენობით. რეგიონული და მუნიციპალური ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციაზე მომავალი წლის გეგმაში 348 მილიონამდე ლარის ხარჯი გვაქვს ამ დროის მონაცემებით გათვალისწინებული და წყალმომარაგების ინფრასტრუქტურის აღდგენა რეაბილიტაციაზე 520 მილიონი ლარი. მყარი ნარჩენების მართვის პროგრამისათვის 67 მილიონ ლარს დახარჯავს სახელმწიფო და ზოგად საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურის მშენებლობაზე და რეაბილიტაციაზე 137 მილიონ 300 000 ლარი იქნება. დანარჩენ პროგრამებზე არც კი 10 მილიონი, დაახლოებით 9 მილიონ 700 000 ლარია განსაზღვრული. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს დაფინანსებას რაც შეეხება ბიუჯეტის პროექტის მიხედვით, მასზე 898 მილიონ 500 000 ლარია გამოყოფილი და ამ თანხის ფარგლებში გეგმაში არის, რომ სურსათის უვნებლობა, მცენარეთა დაცვა და ეპიზოდური კეთილსაიმედოობა იყოს დაახლოებით 65.5 მილიონი ლარის ხარჯით წარმოდგენილი. მევენახეობა მეღვინეობის განვითარებისათვის 97 მილიონ 400 000 ლარს გეგმავენ, რომ დახარჯონ და ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში 320 მილიონ 200 000 ლარის ხარჯია გათვალისწინებული. მათ შორის პროგრამების მიხედვით თანხების განაწილება იქნება შემდეგნაირად. შეღავათიანი აგროპროექტის ფარგლებში 200 მილიონი ლარის ხარჯია მომავალ წელს, აგროდაზღვევაზე 12 მილიონის ბიუჯეტი ექნება შესაბამის სამინისტროს, დანერგე მომავალი შემთხვევაში სულ 35 მილიონის დახარჯვა ეგეგმება და გადამამუშავებელი და შემნახველი საწარმოების თანადაფინანსების პროექტისათვის 25 მილიონი ლარი იქნება გამოყოფილი. აგროსექტორის განვითარების ხელშეწყობაზე კი 10 მილიონამდე ხარჯია გათვალისწინებული. სამელიორაციო სისტემების მოდერნიზაციაზე სამინისტრო 95 მილიონ ლარს დახარჯავს, გარემოს დაცვის ზედამხედველობაზე კი 25 მილიონი ლარია გეგმაში დასახარჯად გათვალისწინებული. რაც შეეხება დაცული ტერიტორიების სისტემების ჩამოყალიბებას, სახელმწიფო ბიუჯეტის პირველადი პროექტის მიხედვით აქ დაახლოებით 32.5 მილიონ ლარამდე ხარჯია გათვალისწინებული და სატყეო სისტემების ჩამოყალიბებისათვის და მართვისათვის 12 მილიონ 200 000 ლარამდეა გათვალისწინებული. მიწის მდგრადი მართვისა და მიწათსარგებლობის მონიტორინგის სახელმწიფო პროგრამაზე პროექტში 4 მილიონ 400 000 ლარი გაიწერა და სამინისტროს ასიგნებების ფარგლებში გარემოს დაცვის პროგრამების დაფინანსება 22%-ით ზრდა საჩვენებს, ჯამში კი 91 მილიონ 900 000 ლარს უტოლდება. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს
მიღებისთვის მომავალი წლის ბიუჯეტში 653 მილიონ 700000 ლარია გათვალისწინებული. მოსახლეობის გაზიფიცირებისათვის აქედან 83 მილიონ 600000 ლარამდე, მეწარმეობის განვითარებისათვის 264 მილიონ 200000 ლარი და ტურიზმის განვითარების ხელშეწყობისათვის 33 მილიონი ლარი. ხოლო საქართველოში ინოვაციებისა და ტექნოლოგიების განვითარებისათვის 67 მილიონ 300000 ლარამდე იქნება განსაზღვრული. ელექტროგადამცემი ხაზების მშენებლობა რეაბილიტაციაზე 102 მილიონ 300000 ლარამდე ხარჯია გეგმაში გათვალისწინებული. ფინანსთა სამინისტროს დაფინანსებას რაც შეეხება, ის სულ 106 მილიონ ლარს შეადგენს. იუსტიციის სამინისტროს შემთხვევაში ხარჯი მომავალი წლისათვის ამ სამინისტროს და მის უწყებებს 379 მილიონ 400000 ლარის ფარგლებში უნდა ჰქონდეთ. საგარეო საქმეთა სამინისტროს შემთხვევაში კი 183 მილიონი ლარია გათვალისწინებული. თავდაცვის სამინისტროს შემთხვევაში 1,260 მილიონი ლარი, რაც წელს დამტკიცებულ გეგმას 257 მილიონ 600000 ლარით აღემატება. ამ თანხების ფარგლებში გათვალისწინებული არის, რომ თავდაცვის სამინისტროს შემთხვევაში ჯარისკაცების ხელფასები უნდა გაიზარდოს 20%. ამ ნამატის გათვალისწინებით სამინისტროს შრომის ანაზღაურების ფონდი ჯამში იქნება 605 მილიონი ლარი. თავდაცვის ინფრასტრუქტურის განვითარებისა და ჯარისკაცებისათვის ბინების მშენებლობისათვის კი ბიუჯეტის პროექტი 100 მილიონი ლარის ხარჯს ითვალისწინებს. თავდაცვის შესაძლებლობების განვითარებისათვის კი 174.5 მილიონ ლარამდე იქნება გამოყოფილი. შინაგან საქმეთა სამინისტროს რაც შეეხება, ბიუჯეტის პროექტის მიხედვით ამ უწყებას 1,070 მილიონი ლარი ექნება ბიუჯეტიდან განკარგვაში და მომავალ წელს დამტკიცებულ გეგმა წლევანდელთან შედარებით არის 205 მილიონი ლარით გაზრდილი. დაფინანსების ზრდა კი ძირითადად, როგორც ბიუჯეტის პროექტში არის მითითებული, პოლიციელთა ხელფასების 20%-ის ზრდას უკავშირდება. ბიუჯეტის პროექტის ეს ვერსია მთავრობის მხრიდან კონსერვატულად არის შეფასებული და ცხადია, რომ საპარლამენტო განხილვებისას შესაძლოა მისი კორექცია მოხდეს. ნახოთ პარლამენტში როგორ შეფასდება მთავრობის მიერ წარმოდგენილი ბიუჯეტის პროექტის პირველადი ვერსია, რამდენჯერმე გადამუშავება მოხდება მისი და წლის ბოლოსთვის უკვე მომავალ წლის მთავარ ფინანსურ დოკუმენტს ვიხილავთ. აქეთ თბილისობას აღნიშნავდა დედაქალაქი და მისი სტუმრები. იქით ბათუმმა მალიორკაზე კიდევ ერთი ჯილდო მიიღო. ბათუმმა World Travel Awards-ის დაჯილდოებაზე ევროპის ყველაზე სწრაფად მზარდი ტურისტული მიმართულების ნომინაციაში მიიღო ჯილდო. გამარჯვებულები 1 ოქტომბერს ესპანეთში მალიორკაზე დასახლდნენ და ბათუმისათვის სხვათა შორის ეს პირველი ჯილდო არ არის. ამ კონკურსში ძალიან ბევრი ქვეყნიდან ქალაქები და ტურისტული დანიშნულებები იღებდნენ მონაწილეობას. ეს ყველაზე სწრაფად მზარდი ტურისტული მიმართულების ტიტული ნამდვილად ბათუმის ეკუთვნის წელს და როგორც გითხარით, შაბათს იყო დაჯილდოებაზე დასახელებული ბათუმი გამარჯვებულად. 10 კონკურენტი ჰყავდა ბათუმს, მათ შორის იყო იტალიიდან მატერა, ხორვატიიდან მლჯეტი, ჩრდილოეთ ირლანდიიდან დერი, კუტნაჰორა ჩეხეთიდან და სოფია ბულგარეთიდან. მომავალ წლის World Travel Awards-ის დაჯილდოების ღონის ების მასპინძელ ქალაქად დასახელდა ბათუმი და World Travel Awards-ის დაჯილდოება ჯერ კიდევ 93 წლიდან სტუმარ მასპინძლობის ინდუსტრიის ყველა სექტორში საუკეთესო მიმართულებასა და კომპანიების გამოვლენისა და დაჯილდოების მიზნით იმართება ხოლმე და წელს ნამდვილად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბათუმი გაიზარდა და არც მხოლოდ სეზონურია, როგორც მათ შორის ამუქმეებზე ჩანდა სტუმრების ხარჯზე ქალაქში მყოფთა რაოდენობის მატება. ეროვნული ბანკიც აღნიშნავს, რომ ფინანსური სტაბილურობის დოკუმენტში წერს სხვათა შორის, რომ ბათუმში საცხოვრებელ უძრავ ქონებაზე მოთხოვნის მნიშვნელოვან ნაწილს უცხოელები ქმნიდნენ და სწორედ არარეზიდენტებზე მოდიოდა ბათუმში გაცემული იპოთეკური სესხების 13. ამ ანგარიში წერია, რომ უცხოელების მხრიდან გაზრდილი მოთხოვნა ამ ბაზარს გეოპოლიტიკური რისკების მიმართ ხდის მოწყვლას. ბათუმში საცხოვრებელ უძრავ ქონებაზე მოთხოვნის მნიშვნელოვანი ნაწილი საინვესტიციო ხასიათის არის, რაც ძირითადად ტურისტული შემოდინებებით განისაზღვრება და წელს პანდემიის მილევისა და რუსეთსა და უკრაინას შორის მიმდინარე საომარი მოქმედებების გამო უცხოელების ნაკადი აჭარის რეგიონში მნიშვნელოვნად არის გაზრდილი, რაც უცხო ქონებაზე გაზრდილ მოთხოვნაშიც აისახა. როგორც ეროვნული ბანკი აღნიშნავს დოკუმენტში, 2022 წლის პირველ ნახევარში წინა წლის იგივე პერიოდთან შედარებით ბათუმში უძრავი ქონებით განხორციელებული ტრანზაქციები 42%-ით და 2019 წლის იგივე პერიოდთან შედარებით 57%-ით ზრდას აჩვენებს. ტრანზაქციებში ასევე გაზრდილია არარეზიდენტების წილი. არარეზიდენტების, რომელიც ბათუმში გაცემული იპოთეკური სესხების 13-ს ფლობენ.
დეფოლტის უფრო მაღალი ალბათობა აქვთ, ვიდრე რეზიდენტებს, განსაკუთრებით რეგიონში არსებული საომარი მოქმედებების გამო გაზრდილი გაუკოლობის ფონზე წერია ანგარიში. ეროვნული ბანკი ასევე მიუთითებს, რომ ბოლო წლებში ბათუმში საცხოვრებელი უძრავი ქონების მშენებლობის მაღალი ტემპი უძრავი ქონების ჭარბი მიწოდების რისკის ზრდაზე მიუთითებდა, მაგრამ წელს გაზრდილი გაყიდვები ამ რისკს ამცირებს. რაც შეეხება დედაქალაქს, სხვათაშორის ამავე ანგარიში წერია, რომ გასული წლის მსგავსად უძრავი ქონების ბაზარზე მოთხოვნის ზრდის მაღალი ტემპი თბილისში შენარჩუნებულია. მარეგულირებელში ისიც აღნიშნეს, რომ უძრავი ქონების ბაზარი მდგრადობას ინარჩუნებს, მაგრამ რუსეთ-უკრაინის ომი რეგიონში გაურკვევლობას მნიშვნელოვნად ზრდის, რაც სექტორში რისკების დაგროვების წყაროდ შეიძლება გახდეს. აზიის განვითარების ბანკის რეგიონული თანამშრომლობის და ოპერაციების კოორდინაციის დირექტორი დიაზიზა საბიროვა კი ამბობს, რომ საქართველოში მიგრანტების შემოდინება ინფლაციისათვის არის დამატებითი წნეხი. სექტემბრის განახლებული პროგნოზით ADB სხვათაშორის წელს საქართველოში წლიური ინფლაციის პროგნოზი 7-დან 11%-ამდე აწია და ADB-ს შეფასება, რომ ქვეყანაში ინფლაციის გაზრდილი პროგნოზი მსოფლიოში სამომხმარებლო საქონელზე, მოსაოდნელზე მაღალი ფასებით და მოთხოვნაზე ძლიერი შიდა ზრდით არის განპირობებული.